მოგესალმებით მეგობრებო, ალბათ ქონიათ შემთხვევა, როდესაც თქვენი ფეისბუქიდან შემთხვევით წაგიშლიათ გაზიარებული პოსტი ან ატვირთული სურათი. იცოდით, რომ ფეისბუქზე წაშლილი პოსტის აღდგენა შეგეძლოთ. ვიდრე მთავარ თემაზე გადავიდოდეთ, მოდით მივესალმოთ ჩვენი არხის გამომწერებს. მადლობა მეგობრებო არხის გამოწერისათვის. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. მას ასევე, როგორ აღვადგინოთ წაშლილი პოსტი ფეისბუქზე. ამისათვის უნდა დააჭიროთ ფეისბუქის მარჯვენა ზედა კუთხეში განლაგებულ 3 ხაზს. შემდეგ ხვევით settings and privacy. შემდეგ ისევ settings. ჩამოსხვრელეთ ქვემოთ და შედით activity log-ში. ბოლოს კი დააჭირეთ trash, სადაც 30 დღის განმავლობაში ინახება წაშლილი პოსტი. შედით და აირჩიეთ სასურველი პოსტი. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა restore ღილაკზე დაჭერისას აღადგინოთ პოსტი და დააბრუნოთ თქვენი ფეისბუქის კედელზე. სულ ეს არის. იმედია გამოგადგებათ აღნიშნული ფუნქცია და აღადგენთ თქვენს წაშლილ პოსტებს ფეისბუქზე. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. დღეს კი ამით გემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის.